Die Lampfidobis. Zust at Trasatia, da territory dan Moa Shore Halfi. Sogar das Celebulan Suelani, Radreshi Knebian. Ich sag so. Damit sagt er, ich habe es aber gesagt, ich habe es gesagt. Petschi gewinnt hier, Mais ist, Otmosa, gute Nummer, sie. Ja, da wird es wieder. Mais, sie. Petschi gewinnt hier. Samse gehen wir, Mais. Aus Halle, Flasche, Moita, nur Gauas. Video, Ketzeba. Oh, die Knebat zu Tiani. Alf hier, Chauakoche, Schwa. Alf hier, Chamikoche, Bier, Schwa. Du schindelis, Sagarejus, Video, Arit, Asulisa, da ich kurz hört Achenis. Was steht da, Jeff Telefon, Ramoid? Ich hab mich an Adridan. Eine Schätze, da ist sogar wie Hade. Hau dir, Kalu. Da wird am Gaussam, ja, Tribut. Ich bin ein bisschen. Matuarit, Asulis, Daik, Patara. Es ist ein Stummi, Orto. Das ist Brunica Techili. Schandai, das hat am Ort Niers. Komm, es hat Schleil mit Bruni. Schassi. Ein Kapsel Leo. Bei mir ist Rav Kenny, gab es sich ja. Ah ja, Mama, die ist nachher. Ich habe Bronika telefoniert. Ich habe mich zu Hause gestreift. Adrian telefoniert, ich habe mich echt. Ah, Kia. Ich habe mich zu Hause gestreift. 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 Du hast trapat mir mal wieder von Internet zahlt. Kusch in Taube nein, du kari da ich zahle. Na nun fick ich sauber, dass aber da mal wieder mit. Choda, mir obne wir holen mir so. Zari lugam odi so. Zari gam o mit oder ist der Wi-Fi ist dann da Gas modi zari. Mir khwara wat. Choda, ramin do da mit khwara. Bronzar utsli khwara mit dita. Troar da mal kes telefoni es ich wiet. Cho. Ich habe eine Schere, eine Schampone, eine Schere, eine Schampone, eine Magisive, eine Konditionierung, eine Machukes. Ich habe eine Schere, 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 ich sehe gerade Tambana, da ist sie gerade Magaschew, Daumalau. Die Tür, das da eben, das ist ihre Zahl. Magaschew, ich habe mir gerade Mauch, das ist ihr Moment, so eine Zahl. Ei, Ar, ich will es lieber, ich. Apia Magas. Ich muss es eben. Auch Buschen, Ozalian, Argi. Eiga, Ketta. Auch du, Tau. Okay. Zalien kann ich wieder so den Job. Zchalat utida ormozda atit amia. Musik adavade ragatsa. Polish su musik is ponziari da imedi armi misiku dilebe. Sakare jo zomod miqvars eg adgili ar vitsi rato romts bavshobar mkondes gatarebuli mad ragatsa tslebi. Romz ragatsa da ragatsa da ay arvitsi qvela kutxe miqvar sakartvelos qvela gastronomia da qvelanai kerdzi magram ay kakheti ragatsnairia
განაასხვა არ გიყვარს, ვე კახეც რო იგებ, აი იგებ რო შენახა, შენია. აი მაგ სიტუაციაში ვარ. ნების არა მარტო საგარეჯოზე, ნების თუნდაც არ ვიყო იმ ადგილას ნამყოფი, გონია რომ ჩემია. მართლა. კუშინ ვიყავით არასრული შემადგენლობით. ბაბუ არ იყო. ბაბუ ვერ წამოვიდა, ვერ მოახერხა. და მეგონა რომ იქნებოდა და იქ რომ მიველი აღმოაჩინე რომ ბაბუ არ იქნებოდა. ანუ მეგონა რომ ორი მანქანით ვიყავით და იმაში იქნებოდა. ანუ იმათქვა წაიყვანათ და მე აღმოჩნდა რომ ბაბუ არ მოდის თურმე და მე არ ვიცოდი. ეთული. ვიყავით ეთოს დის ოჯახში. ელიკო ბაბოს ოჯახში, რომელიც უზომოდ მიყვარდა, საერთოდ არ განვასხვავებდი ისეთი. აი მე როგორ მიყვარდა, როგორი იცი როგორი ბაბო იყო. ტკბილი. აი გემრიელი. სურათი მაქვს. არასრულ შემადგენლობით ვიყავით, ბევრი ეკლდა, ზოგი ვერ იყო, ზოგი არ იყო, ზოგი ანუ რა ვიცი რაღაცა სხვადასხვა მიზეზების გამო. ხოდა ხა ნახეთ მარტყობში უნდა შევიკრიბოთ მარიამობის მერე, ან მარიამობას, ან 29-ში, ან 30-ში, მოკლედ რომელი რაღაცა აგვისტოში ჩვენც ვიკრიბებით, ანუ ისინი ყველანი თბილისელები და ისინიც მოდიან აქეთ. ხოდა შაშანაც ვიყავით, ეგე მარიამობას ბაბოს დაბადების დღეა და ბაბოს დაბადების დღე შემოულაწუნე. უნდა მეთქვა დაემთხვა მეთქი. დაემთხვა, მაგრამ ექნებოდა მარიამობას არ დაბადებული, უბრალოდ ეთული ხვი, ეთერი. მაშინ ხო იცით არ აქნებოდნენ ხოლმე. იფრა კარგია. ხოდა მოკლედ ხა ველოდები მაგ იმას. მანამდე რას ველოდები ხოლმე 9 აგვისტოს თუ იცით, აბა გაიხსენეთ. რას ველოდები ხოლმე 9 აგვისტოს. მედია სიწყნარედ იქნება აქ. 9 აგვისტოს ველოდები ხოლმე იალნოზე წასვლას. იალნოზე წასვლას. ოდესაც სოფლიდან მივიდა ხოლმე, ეკლესიიდან მივიდა ხოლმე, ვისაც შეუძლია ფეხი ციარული. რა მაგარია. უი მართლა. უი მართლა. აი რა ხე რა კარგად გამახსენდა. წერან მეილზე მომივიდა შეტყობინება, რომ ორივე შეკვეთა წამოვიდაო. და მაქსიმუმ 7-8 ივნისიო მოსვლის დღეო, მაქსიმუმ მაგაზე არ გადაცდება. მომივიდა კოდი, როგორ უნდა შევამოწმო, მოკლედ ყველაფერი აღწერილობა, რაღაცა რაღაცა. ეხლა რა უნდა გითხრათ მაგ საიტთან დაკავშირებით? გუშინ მომივიდა რამდენიმე მესიჯი და ერთი ძალიან საყურადღებო იყო თქვენგან, მაყურებლისგან. ანუ როდესაც დარეგისტრირებ და შეიყვან ყველანაირ მონაცემს, ანუ იქ ბარათი იქნება, იქ შენი პირადი ის, მოკლედ. ანუ მათ თავდება. ანუ კიდე რომ ვიღაცა მოგთხოვოს შეიყვანეო, არ შეიყვანოთ არაფრის დიდებით. იმიტომ რომ არის თაღალი თუ ის არის ჩვეულებრივი უკვე ხალხნა. ანუ როიციან რომ რაღაცა ესეთი ახალია, როიცი რაღაცა, აი მე მაგალითად დაგირეკავ და გეტყვი რომ აი ბარათი შეიყვანეთ, აი ბარათის ნომერი. აი თქვენ ხო იქიდან გამოწერილი, ვიღაცას გაარტყავენ, რომ კი მაქვს გამოწერილი და აი რაღაცა განახლება, რაღაცა ბარათისის და ანუ თუ ყველაფერს შეიყვანთ იმ თემუს, თუ ემ თუ რავი როგორც აქვს მე თემურას ვეძახი. და პიდაჩების აყელი დავარქვი და მაგაში რომ შეიყვანთ, ანუ იმის იქით, რომ მოგთხოვოთ, იცოდეთ რომ სხვები არიან, რა. ანუ არ არის ეგ ის აპლიკაციის წარმომადგენლები არ არიან. მეთქი თვალი რა თამტკივეს სიქცე კო. ხო, დაიცოდეთ რა მოკლედ. იმიტომ რომ მე რო გუშინა ესე არ ვცოდნოდა სიტყვაზე ვიღაცას მოეწერა რა, აი ნომრიდან რო თქვენ დავიჯერებდი. და ბარათს ვანდობდი. ნუ მე კი არა რა სისულელია. წარმოიდგინე ბარათსაძლევ ვიღაცას, ანუ ყველაფერსაძლევ იმ ვიღაცას წვდომას შენ თანხებთან, ფინანსებთან რა ჩვეულები. ანუ თუ ეგეთი რაღაცა იქნება, იცოდეთ რომ არ არიან ისინი და ან თუ რაღაცა ეგეთი კენი სასწრაფოდ დაბლოკეთ, დააბლოკინეთ ბანკში ბარათები. ყველაფერი. საზიზღარები, ყველაფერს იყენებენ და ყველაფერზე აქვთ ის, რომ წვდომა გქონდეთ და გააუბედურონ ხალხი.
ხოდა მე ხო ორი შეუკვეთე. ერთი შეუკვეთე და მე მისაღამოთ მეორე და ეხა მოდის როგორც ანუ ერთი არ გაკეთა, ორი ამანათი გაკეთა. ანუ ერთი ერთ დღეს თუ მოვიდეს, მეორე დღეს. აი, უნდა მივიდეს ლილოში, იქიდან წამოვიღებ მე. და ორივეს ერთად გავხსდი, ესე ვიტყვი. ეს ამბობე ხოლმე სულ მინდოდა ეგ მეთქვა. ამბოქსინგი. ან გამონწერილი ამანათებისა. სხვა რაღაცა არ გიქო. ხო და ესე. როგორ გამიწოდეს უხერი ეს? მართლა დამაინტეს, არ დამი. ეს ტელეფონი არ واردება დაბლა. არა სამწუხაროდ ოქრო იმასავი ვუფთხილდები. აი პირთა? არა ჯერ. მეოთხედია ატვირთვა. ხო და მოკლედ ვამბობდი რა ხა დილის ვიდეოს ჩავწერ მე და ამას მივაბავ თქო ზედა ან პირიქით ამის მერე ის და არა საგარეჯოში ხელშეუხებელია ცალკე უნდა იყოს მე რა იყოს ატვირთია. კიდევაც შეიძლება და ბევრი რაღაცებს გადაღება მაგრამ ისა ვერა. ხოჩი. ვიღაცასთან რო ხარ ის ურთიერთობა იმ წუთას უფრო ვიდრე კამერასთან ერთად გადავდა. არა. ყოველთვის რა მოვიწყდება. სურათების გადაღება რო იმ ხალხ მე რო მე გადავიღო სურათი, მე კი აკადა მე გადავიღო. აი ეგ მოვიწყდება. მაიკოს და გიყვარდეს ვიღებ. ჩემ ძალთან. თამოციყო. ჩემ მეორე მამიდაშვილის მახოს ცოლი და მუშაობს ინგოროყვაში მე მგონი, ხო, მოკლედ მუშაობს და შაბათი კვირა თუ წევს ხოლმე მორიგეობა, ანუ არ არის ხოლმე დაგეგმილი ოპერაცია ის ის ოპერაციოშია და თუ არა დაგეგმილი, მოკლედ ათავისუფლებენ, მაგრამ როგორც კი რაღაცა გამოჩდება სასწრაფოთი, მაქსიმუმ 9 საათში უნდა იყო იქ, მანქან ყავდა თუ რაღაცა არის ის რა. ანუ რაღაცა რო გამოჩდება, აბა დაუგუთ და გუში რო დავსხედი თუ არა და თამოს კვირა იყო მაგის მორიგეობის ის იყო და დაურეკეს თამოს რო მაქსიმუმ 1 საათში აქ უნდა იყო, რაღაცა შემოდისო ადამიანიო, რაღაცა იმით იმითო და მოკლედ დამოხდით. ერთი ლუკმა ქონა პირში ჩადებული და აბა გაიქე. მე რო წედი რაშვები მეთქი, რაშვები მეთქი და ისა, ანუ ისეთ სიტუაცია იყო რო ჩვენ რო მოვდიოდით, მაშინ წაბოვიდა ეგეც. ფაქტიურად ვერ იყო თამო. დაწნელი ეგეთ რაღაც. გარეთ ინგრევა, ქარია, წვიმა, რა ვიცი. გუში რო დავწექი, გუში მინდოდა დამეხატა ვითომ, მაგრამ 11-12-ის კი იყო რომ მოველით. მაგრად მეძინებოდა. მაგრად მეძინებოდა და მეთქი არა, მანდ გიჩვენი დაიძინო. დღეს ვაპირებდი კიდე ბაზრობაზე წასვლას. ერთი ის რომ ლაკი გამითავდა თმის და თმისთვის არ ვიყენებ თქვენ კარგად იცით რითვისაც ვიყენებ და დღეს ამაქვს ერთი საროჩკა დასახატი და მაგით ვამთავრებ მე მგონი. ბოლო საროჩკა, ამიტომ მეტი არ ამოვ. დღეს უნდა ვხედავ ხვალ სკოლაში გავატანო ლაშას რომ იქიდან წაიღებ. ხო და ლაკი გამითავდა ზუსტად და თან ვიყიდი რა დამეკნებოდა. ყველაზე მაგარი თორას ვდგე უდევ მანქანაში ლაკი. მითხარს აიღეო, წაიღეო რა თქვი და ჩვენაო, რა ვიცი და გუშინ დავინახე აქ სადაც ვიჯექი იქ თხარეს გადმოვდე რომ მეთქი აქ იყოს, მეთქი ამას წავიღებ თქო და დამაკც. სუმეყოფოდა. თანის კაი ის ლაკი, კაია. აი ვერცხლისფერი როა, ხო იცით აქ ქალები რო ახატიათ რაღაცას. ვერცხლისფერი როა. ეს ხო ფერადია რაღაც წითელ. იმას იცი რა ეფექტი აქვს? ამუქებს ნახატს. ეს უბრალოდ იმ წუთას აი სველ ეფექტს ანუ გამუქებს და მე შეშრება ხო. ეგ და ის ამუქებს. აი სველ ეფექტს ტოვებს, მაგრამ შრება. ის კაია. ეგ. ხოდა მინდოდა ეგ მეყიდა. და ნაჭერი მინდა ვიყიდო. აი წული ყვავილები რო არის. ყვავილებიან ფრიალას არაფერი რაღაცები ვაცვიოთ. რამდენიმე შევატყე რომ ეცო უკვე ბავ, რამ თითქოს ძველი ის თითქოს არა ბრუნდება. და მე ეკაბები ყოველთვის მომწონდა ხოლმე. არასოს არ მქონია, მაგრამ ყოველთვის მომწონდა ხოლმე და მე გადავწყვიტე რომ ვიყიდო ნაჭერი, არ ვიცი რა ღირს, როგორ ღირს,
ბარბარეს უფრო მინდა რომ შეუკერო და მეც მინდა რომ შევკერო. მიუხედავად იმისა რაღაცები ვიყიდე. მინდა აი ეს ჰაიროვანი რაღაცა შევკერო და ბარბარესაც მინდა ნინოსაც და რა ვიცი რაღაც მეთქი რომ ბარე მისაკუთრა. და რაღაც წვრილმანები ჩემთვის მინდა რა რაღაცები უნდა ჩემთვის ჩემთვის მიდიოდე უნდა ჩემთვის მეყიდა რაღაცეები. მაგრამ ისეთი ამინდია რა ბაზრობა. ხვალე თუ გაიამინდი იქნება გავიქცე. და სკოლაში გაუშვი. ისე მეზარებოდა. დგომა მე ხო ვიცოდი ერთი კვირა სახლში და ერთი კვირა წამოფრენილიყავი რომ აბა არიქა და რა კარგია რომ ვიდიხართ. ვერავდექი. 8 სეკლდა 10 წუთი რომ ავიბაბღე ნანუშკის ძია იყოს. ყველას ეძინა რაღაც გარდა. ხვალი გამოცდები ეწყება და ამათაც ემოციები აქვთ ახლა ნინოს არიკაცო იმათ მე დანარჩენებს. ხოდან ეტარასისავენ. ნერვიულობ. ბარბარე უფრო იოანეს არც ეტყობა ხოლმე და არც აქეგის. შინაგანი გაცდა აქ ხოლმე ცოტათი და თავისთვის აქ. ბარბარე ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. და ხვალე რუსულში აქ და ინგლისურში მე მგონი ერთად. ერთად როგორ ანუ მონებს. ყოველ შემთხვევაში ერთი კაი აუც ძალიან კარგია ეს გამოცდები. ძალიან კარგია ეს გამოცდები. ნერვიულობა ყოველ ვარიანტში ცდებს, გინდა იცოდე, გინდა გადმოგდიოდეს და რაღაცა გამოცდას აქვს ის ნერვიულობა. გახსოვთ თქვენ მე-11 კლასში როგორი მე-9-ში ამქონდა და მე-11-ში როგორი განცდა გქონდა. მე არ დამავიწყდება მე-11 კლასში რომ ემზადებოდი ფიზიკაშიც იყო გამოცდა, მაგრად მეყვარდა მათემატიკაშიც იყო და ინგლისურ. ერთადერთი საგანი რომელიც არ მესმოდა. ანა, ჩემი ბრალი არ მესმოდა, იმიტომ რომ არ ვისწავლე. არ შემიყვარდა. იყო რაღაცა გარემოებები, რამაც ინგლისურზე მოახდინა ეგეთი, არ შემიყვარდა, არ შემეძლო. აი, ქიმია არ მესმოდა. ხო, როგორი ხა ფიზიკა მიყვარდა და იდეალურად ვიცოდი მათემატიკაც, მაგრამ ქიმია ან არ დაუდე გული. ხო, აი ეგორი საგანი იყო, რომელსაც ვერ მივდევდი. არა, მივდევდი. ჩემი მეზობელი მეხმარებოდა ინგლისურში. რო შემიმოკლებდა ხოლმე თუ რამე ისეთი მოსაყოლი იყო და აი ეს მოკლედ ლიაკო მეხმარებოდა ხოლმე მაგრად და ეგორი საგანი იყო რა და ინგლისურშიც იყო გამოცდა. ხო, იყო გამოცდა. არა, კუკურა ინგლისური. ო, მე-11 კლასში ეჩავობარე. მათემატიკა, ფიზიკა და ისა, კაცო. ქართული არა ინგლისური. ინგლისურში უკვე ხაცი ქონდა სწავლობდი და დავდობდი. და ინგლისური სწავლა დავიწყე იოანესთან ერთად. მართალი იმან გამისწრო, მაგრამ აი. ამ გამოცდებს იცი რა აქვს კარგი? ეხა მარტო ბავშვებს რაღაცა ნაწილს რა თქმა უნდა. მარტო გონიათ რომ აი უფლებები და რამე არა. მოვალეობა დაავიწყე. მოვალეობა დავიწყოთ რომ გაკუთილდეს ხედან ელემენტარული მინიმალური ის მაინც უნდა ისწავლონ რაც ავალდებ რაც ვალდებული ხარ რომ გააკეთო და ცოტა მშობლებსაც გამოაღვიძებს რომ მაინც დაუწერენ და რაღაცა არ არის ეგ თემა იმიტომ რომ მე იჩაგრება ის ბავშვი რომელიც სწავლობს თუ შენ გადადიხარ კლასიდან კლასში რომელიც სწავლობ უყვება ის რომელიც არ სწავლობს ხო და ცოტა გონია რომ აბა მე რაღაცა ვსწავლობ. ხო არის ეგ მომენტი? კი. მე გამიჩნდებოდა ეგ ძნო. უბრალოდ ხალხ ბავშვებისთვის არის კარგი. გაიღვიძებენ ანუ ელემენტარული მინიმალურად მაინც ვეცდები რომ ის ზღარი გადავლახო და ის ცოდნა დავიგროვო. ანუ ეგ შიშირო ექნებათ, ეგ განცდა რო ექნებათ, გატოკდებიან და გაშეჯანჯღარდებიან და კაი. აუცილებელია გამოცდები. და ძალიან მივესალმე რომ ყოველ წელს წლის ბოლოს თუ მე მგონი სემესტრულათაც იქნება და კაია. კი, უნდა ცოტა ისაქნან და დავალდებულონ რომ მარტო ის უფლებები არ არის. ვალდებულებაც რო გაქვს, უნდა ისწავლო, უნდა ისწავლო. თელდღის მანძილზე ეს კადრები ფონად მაქვს, რომ მეთქი რა ხდება. ფაქტია, რომ შევიდნენ უკვე სხდომაზე, შევიდნენ, აბა რა,
შეხედეთ იქ რამდენი რამდენი დგანან იმას როგორ გადაახტები წინ. ხა 17 მაისსაც იქნება იცოდეთ. 17 მაისს უფრო ბევრი ხალხი გავა. ამათაც და ანუ ესენი ხო იქნებიან კიდევაც დაემატებიან რა. ვაიმე, არა, ამას თალკე ვიტყვი. ევროვიზიის თემას თალკე ვიტყვი. რასაზიზღრობა იყო ღმერთო ჩემო ეს. რასაზიზღრობა იყო. დაგემშვიდობოთ ახლა ევროვიზია დაიწყო თუ ევროვიზია მივაყოლო? ბარემ ხასიათზე ვარ. უი არა ნახე მე ევროვიზის შევაერთებ ეგ ვეღარ დაიტევს მეც სადა შევაერთებ და მე ვიზა მაგას. არა ტირთულა გოგო. აი მე არა ნახევარი. მოკლედ ამას ახლა შევაერთებ ტელეფონს. თქვენ დაგემშვიდობებით და დრო დაიტენება მე ჩავწერ ევროვიზის იმას. ეხა არ გეკონოთ რომ ვინმეს რო ისა ნუცა უნდა ისახნა არა. მე თან უცხო შესაძლებლობები მქონდა, თქვი, მაგრამ ვიღაი გდომღეროდი. ან როგორც ხმა, როგორც მომღერლები ძალიან მაგარი გოგოა. მომღერალი. თავიცი, მე მომწოს. ხო იქ გემონებაზე არ დაობენ, არა და გემონებაზე 100 კუდილები ზუსტად ყველაზე მეტად ერთმანეთს, ეხა შეიძლება ვიღაცამ დამწეროს, ნუ ცარა მოსაწონიაო, მაგრამ თავიცი, სადაც გამოსულა და მაგ გოგოს უმღერია, მე მომწოს. არ გიждდები და რაღაცა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის გრძნობა არ ამაქვს, რომ აი არ შეუძლია და ძალიც წაიყვანეს, არ მაქვს გრძნობა. ცაზე ერთი ზანგი სიტყვა მიყვარს კაცო ის. ფერატკანიანი ბიჭი იყო ფრანგულად იმღერა. აი მე რა მაგარი იყო. ეხა ისევ გამომდის ისა უკვე, განხილვის თემა. მოგეწავეთ მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით.